უცხოურ ფულზე საქართველოს ეკონომიკაში და არჩევნებში. მატრიცაში პოლიტოლოგი სოსოციც კარიშვილი. დამოუშვიდობისა ბატონო სოსო, მადლობა მოგზაურობისთვის. მინდა დავიწყოთ ზურა ბარსოშვილის ეპიზოდიდან. საქართველოს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წარმომადგენელი, თან არც თუ ისე უსახელო ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში სხვადასხვა მნიშვნელოვან თანამდებობაზე მუშაობდა, უესწრად ხდება ფაქტობრივად რავი ეესის საქართველოს წარმომადგენლობის ერთ-ერთი ხელმძღვანელი. უკვე გამოიწვია ეჭვირა, შეიძლება იყოს საუბარი იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლება რუსეთის ხელისუფლებას გაურიგდა. საფუძვლიანია ეს ეჭვირა, ეს ხოლმე არ მაქვს პატივი პირადად ვიცნობდე ამ ადამიანს, მაგრამ მისი მიერ გავლილი გზა და დატოვებული კვალი გვაფიქრებინებს, რომ უპირველეს ყოვლისა ერთგულება ხელისუფლების გახლავთის ნიშანი, სადაც გადაისროლება ხოლმე ესა თუ ის ადამიანი ამ თვისების არსებობის გამო. ეხლა ის არის საქართველოს ხელისუფლების ერთგული, მართალი პარტიის ერთგული, ამაზე ორი აზრი არ არის. ამის მოხვედრა თელაში, აი ეს არის აქ საქართველო. იქ დაინიშნა თელასი, ისიც ცოტა რამოდენიმე დღით უფრო ადრე განვითარებულ მოვლენებთან მიმართებაში, უფრო ჯამჯამი ხსიერებაში, როდესაც მოულოდნელად გაიყიდა მადნეული და კვარცელი და იყიდა სხვა რუსულმა კომპანიამ. რა ტიპის ფინანსური ოპერაციები სრულდება ამ დროს? ფორმალურად საქართველოში დაფუძნებული ორგანიზაცია იყო მართველი ამ რუსული კაპიტალისა, რაც იყო მადნეულში და კვარცელში, და გაიყიდა რა, ესე იგი ამ კომპანიამ მიიღო შემოსავალი, გაიყიდვით ხო? კი ბატონო. ამის შემდეგ 20% ამ თანხის, როგორც საშემოსავლო გადასახადი, მიდის ბიუჯეტში. ეს უზარმაზარი თანხაა და მარტო მადნეული შემთხვევაში ეს გახლავთ 24 მილიონი ლარი. კი ბატონო. რატომ არ უნდა გაიყიდოს თქვათ ასეთი მარგალიტი, რასაც ქვია თელასი? რა საკვირველია ეს რუსულ კომპანიაზე? პირველი, ვინც ჩამობრძანდა საქართველოში ამ თელასის მეპატრონის გადაწყვეტილებით, გახლდათ ელასის დირექტორი, ანუ ერევანშიც არის თავისი ლასი და ელასი უკაცრავად, და ამიტომ ორივე, ესე იგი, დედაქალაქში, სომხეთის და საქართველოსი, ერთი და იგივე ადამიანი ახორციელებდა ხელმძღვანელობას. პირველი, რაც მან გააკეთა, უბრალოდ ყოვლისა, ძალიან ბევრი ადამიანი გაუშვა სამსახურიდან და რაც მან მოახერხა, 64 კვირაში თელასი აქცია წამგებიან კომპანიად. ასეთი რამ შემთხვევით არ ხდება. თელას არასოდეს გაჭირვებია ისე, რომ ყოფილიყო წაგებაზე მომუშავე. მით უმეტეს მას შემდეგ, როცა დავრწმუნდი 2008 წლის აგვისტოში, რომ მხოლოდ რუსეთის კაპიტალით არსებული ინვესტიციები არიან უსაფრთხო ვითარებაში საქართველოში. გახსოვთ, მაშინ დაიბომბა არაბების საკუთრება ფუტისპორტი, დაიბომბა გერმანელების საკუთრება კასპის ცემენტის ქარხანა, არც ერთი მავთული არ გაწყვეტილა, რომელიც დაჯიმული აქვს თელას. ისევე როგორც სხვა ენერგო ინფრასტრუქტურის არც ერთი ობიექტი არ დაზიანებულა. ეს ძალიან კაფიო და ცალსახაგზავნელი იყო კრებლისგან მთელი მსოფლიოსთვის, რომ საქართველოში ინვესტიცია შეიძლება არსებობდეს და ვითარდებოდეს მხოლოდ რუსული წარმოშობის. და ასეც არის პრაქტიკულად შეიძლება. მით უმეტეს, მაშინ როცა ეს კაპიტალი სახელმწიფოსი გახლავთ, რუსული სახელმწიფო კაპიტალია პრაქტიკულად მეპატრონე იმ საკუთრებისა, რაც ადრე იყო ქართული სახელმწიფო. აი, ზუსტად ამაშია საქმე. როდესაც ზურა ბარსოშვილი დაინიშნა თანამდებობაზე, სულ 10 დღის ამბავია, ხო? ეს 10 დღე აღინიშნა იმით, რომ თელასის წარმომადგენლები საქართველოს მოსახლეობის, ნუ თბილისის მოსახლეობას ამ შემთხვევაში თავაზობენ მათი ძველი დავალიანებების ჩამოწერას იმის სანაცვლოდ, რომ ისინი არჩევნებში ხმას მისცემენ ნაციონალურ მოძრაობას. ანუ არის თუ არა ეს რუსული ფულით ქართული ამოჩევლის მოსკილო ამ შემთხვევაში? რუსული ფულის მიმართ დიდი სიმპათიები არაერთხელ გამოუხატია ჩვენ ხელისუფლებას და პრაქტიკულად მისი იმედით არსებობენ დღესაც. მაგრამ ის, რომ საქართველოში ქართველი ადამიანების მიერ დაგროვილი ნაგვის გატანის ფულიც რუსულ
კომპანიას ჩაერიცხოს ასეთი რამე ბუნებაში ძალიან ძნელი წარმოსადგენი იყო. ეხლა თუ დააკვირდებით ირგვლივ თქვენ ნაცნობებს, საუბარი უფრო ნაგვის გადასახადზეა მეტი ვიდრე დენის გადასახადზე. ის უფრო იმას შეჩეულნი ვიყავით და ნუ მართლა მოვიხმართ, მაგრამ ეს პარადოქსები დაგვიგროვებია. არაფერი გვიჭამია იმდენი რომ ამდენის გადაგვეყარა, ხო? ესე იგი, იქ უკვე არის პრაქტიკულად ისეთი ვითარება, როცა ქართულ და რუსულ ფულს ერთმანეთის გარ გაარკვევ და უზარმაზარ შემოსავალს პრაქტიკულად აძლევ თელას. სინამდვილეში ეს არის ფანდი რეალურად გაძვირებისა ელექტროენერგიის. და ისეც გასაკვირველია უკვე მოგება გახლავთ იმავე თელასის. 25% თელასის ეკუთვნის ჩვენ სახელმწიფოს. და როდესაც გაიყიდება ეს, გასაკვირველია დაბალ ფასში ალბათ, იმიტომ რომ ესე იგი მაღალ ფასში გაყიდვა და ყიდვას არ მოისურვებს სხვა რუსული კომპანია. ამიტომ ნელ-ნელა შესაძლებელია დაიწყოს გაკოტრების პროცესი ამ კომპანიის და შემდგომ ის 25%-ის 25%-ის რო შემოვიტანონ თავისთვის ბიუჯეტში, გასაკვირველია უზარმაზარი შემოსავალი იქნება, ხოლო ბიუჯეტიდან რომელ ჯიბეში მიდის და რა მოცულობით და რა ხერხებით, ეს აინტერესებს თქვათ რამოდენიმე ესეთ ჩაკირიკიტებულ თქვათ ჟურნალისტს, მაგრამ არამც და არამც კონტროლის პალატას. მოდი ინვესტიციებზე თუ ვისაუბრებთ, საქართველოს ხელისუფლებას აქვს ძალიან კაფიო პოზიცია. რუსული ფული ზუსტად ისეთივე ფულია როგორც სხვა ფული და თუ კი რუსებს უნდათ ჩვენი რაღაცის ყიდვა პრივატიზაციის პროცესში მონაწილეობა, დაი მათ მიიღონ მონაწილეობა და იყიდონ ის რისი ყიდვა სურთ. არავითარ საფრთხეს ეს არ წარმოადგენს. თქვენ პრაქტიკულად ეს დაადასტურეთ, რომ რუსეთის ინვესტიციები უფრო დაცულია საქართველოში, ვიდრე სხვა ქვეყნის. სწორი მიდგომაა ეს, რომ ერთის მხრივ გვაქვს რიტორიკა, რომ რუსეთიდან შემოსული ფული, რუსული ფულით მოსყიდული ადამიანები, რუსეთი, მეორეს მხრივ აკეთა მხარეს რეალურად მართლაც ყველაფერი რუსეთზეა გაყიდული თუ გადავხედოთ. ინტერესია საქმე, ხო? კაპიტალი ეროვნულობით ნამდვილად არ განისაზღვრება, თუ ის არის კერძო კაპიტალი. ხოლო რუსული კაპიტალის წარმოშობა არ არის ერთგვაროვანი. ეს სახელმწიფო კაპიტალს აკონტროლებს პრაქტიკულად ისევის სახელისუფლებო ვერტიკალი და ალბათ ერთ-ერთი მიზეზიც იმისა, რომ საერთოდ ეხლა სასაცილო მდგომარეობაში ჩაიგდო რუსეთმა თავი და სირიის მიმართ კრიტიკულ ფრაზასაც ვერ ამბობს იმის, რომ უზარმაზარი ფინანსური ინტერესები აქვს და ამის შემდეგ უკვე პოლიტიკური სირიასთან მიმართებაში. ჩვენთვის პრაქტიკულად სულ ერთი უნდა იყოს ყოველივე ეს თვითონ მდგრადი გონივრული გადაწყვეტილების უნარის მქონე ხელისუფლება რო ყავდეს. ხიფათი უპირველეს ყოვლისა ჩვენ საკუთარ ხელისუფლებაშია და არა იმაში, ფული ირანული წარმოშობის არის თუ რუსულის. როდესაც ფასეულობათა სკალაზე ადამიანი როგორც ასეთი აღარ არსებობს, მასლად იმისა რომ ის პირველი ყოფილიყო უნდა ყველა ცივილიზებული წარმოდგენით და ფული გახდა უპირველესი საფიქრალი და სადარდებელი ჩვენი ხელისუფლების, თან არამხოლოდ ბიუჯეტზეა ცხადია საუბარი. ძალიან ძნელია რომ დავარწმუნოთ ინვესტორები იმაში, რომ ჩვენთან არის მართლა უაზრესი ეკონომიკური საქმიანობის. ამიტომ წარმოშობა ფულის გახდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისა, რადგან წესიერი პატიოსანი გზით მოპოვებული თანხები ძალიან ესეთი თბილ ატმოსფეროში ყავს მოთავსებული მის მეპატრონეს. ასეთი რისკი ხოლოდ ავანტიურისტული კაპიტალის მაჩვენებელია. სწორედ ეს არის თავად რუსული თუნდაც სახელმწიფო კაპიტალის მახასიათებელი, რომ ის ავანტიურისტულია თავისი ბუნებით, როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური კუთხით, მოიხსენებათ, რომ ლიბერალური ესე იგი ესეთი სტრუქტურების შექმნა უნდა თითქოს, რომელიც აღადგენს სწორედ აი ამ იმპერიას. იან ფულზეც მინდა კითხოთ ამ შემთხვევაში, ისე დაუბრუნდეთ ამ საკითხს, რომ ფული ფულია, კაპიტალი კაპიტალია და ნებისმიერ შემოგება კარგია, მაგრამ ამ შემთხვევაში არის სერიოზული პრობლემები, გაფრთხილებაც კი მივიღეთ ამასთან დაკავშირებით, რომ ირანში ძალიან ბევრ კომპანიას აქვს დაკისრებული რაღაც გარკვეული ჯარიმები, კი რა ქვია.
თავისთავად ისინი ცდილობენ რაღაც გზის პოვნას. ლაზიკა, მით უმეტეს არის საუბარი ამ ნარკოტრანზიტზე საქართველოს გავლით ირანიდან. ეს ყველაფერი რაღაც უცებ ერთ ჯაჭვად იკვრება თითქოს წარმოდგენაში, ხო, სანქციებისთვის თავის არიდების მცდელობა, ნარკოტრაფიკის გაჭრა, ახალი ქალაქი, რომელშიც მოქმედებს განსხვავებული საგადასახადო წესები, ცალკე კონსტიტუცია აქვს პრაქტიკულად იმ ქალაქს, რაც მე თავისუფლებას აძლევს სწორედ იმ ქალაქში ინვესტირებულ. ახლა საუბარი ირანულ კაპიტალზე, მოგწონს ეს თუ არ მოგწონს, ცდება ეკონომიკის ფარგლებს და საკმაოდ მკაფიო პოლიტიკური შეფასებების აუცილებლობას ითხოვს. ირანი ცხადია ერთ-ერთი უძლავრესი ქვეყანა ჩვენი რეგიონის და სამწუხარო და იმ უკანასკნელი წლების სამეზობლო პოლიტიკა ჩვენი ქვეყნის, რომელიც არსად ქაღალზე არ არის ჩამოყალიბებული, ისევე როგორც რუსეთს არ აქვს ეს სამეზობლო პოლიტიკა ქაღალზე გადატანილი. ვიცით, ევროპის სამეზობლო პოლიტიკა, ჩართულები ვართ მასში, რაღაც მიღწევებს მივაღწიეთ, მაგრამ რა გვაქვს ჩვენ თავად განსაზღვრული, მე შემიძლია მხოლოდ დაკვირვების შედეგად მიღებული შეფასებები გამოვთქვა, რომ ადრე, იგივე ვთქვათ, სამხრეთ კავკასიის რეგიონში არსებული კონფლიქტების გამო ჩვენი დამოკიდებულება სომხეთსა და აზერბაიჯანთან იყო მხოლოდ მკაცრი აქტიური ნეიტრალიტეტი. და ეს მუშაობდა ბოლოს-ბოლოს ორივე მეზობელი ქვეყნისგან აღიარებული იყო ეს სტატუსი. რატომღაც ვარდების რევოლუციის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ გადავსულიყავით დაბალანსების პოლიტიკაზე. და ძალიან პრიმიტიულად ხან ერთს ვასიამოვნებთ, ხან მეორეს და გვავიწყდება, რომ პირველ შემთხვევაში ერთია უკმაყოფილო, მეორე შემთხვევაში მეორე, უკმაყოფილება უფრო დიდხანს შევა ადამიანს ბუნებაში და აღმოჩნდა, რომ ორივე უკვე ალმაცერად ვიყურებს ერთის და მეორეც. ახლა ირანის შემთხვევა არის ცოტა უფრო ჩემის აზრით შორს ჭურეტელი პერსპექტივის გამოხატვა, რადგან არჩევნების თემა იმდენად სენსიტიური ან გზნობიარია ჩვენი ხელისუფლებისთვის, რომ სურთეს თუ არ სურთ, მაინც განიხილება დამარცხების საფრთხე ამ არჩევნებში. ამიტომ რასაკვირველია, ბრალეულობა იქნება არა ხელისუფლების ამ შემთხვევაში და არა ხალხის, რომელიც მათი აზრით დაშინებული უნდა იყოს მაინც ამ დროისთვის, არამედ მათი დასავლელი პარტნიორების, რომლებიც ისე აღარ უჭერენ მხარს ამ ხელისუფლებას, როგორც ადრე. და არ გამორიცხავს სწორედ გარკვეული პოლიტიკური სპეკულაციების შანტაჟია. Ну, ხო, შეიძლება ავრიდებოდი ამ სიტყვას, მაგრამ სწორედ ამის მიმანიშნებელია ჯერ მოულოდნელი სავიზო სივრცის გახსნა, მაშინ როდესაც სწორედ მიმდინარეობდა ძიებანი, რა მარშრუტით დადის წინ და უკან, ეს ბირთვული არაღის შევსაქმნელი ელემენტები თეგერანსა და მოსკოვს შორის. და რატომღაც ხან თბილისი სასტუმროში იჭერდნენ ამ გადამტან ადამიანებს და ისიც ვერ ჰქონდათ გარკვეული, ეს სომხეთიდან მიდიოდა რუსეთში თუ რუსეთიდან მოდიოდა სომხეთში ირანის მისამართით. და ასეთი ბევრი საკითხია, თუნდაც ის, რომ რატომღაც ჩამოერთვა ეს ატომური საფრთხის შემსწავლელი, ესე იგი ინსტიტუტის თანამშრომლებს და ამ სისტემას თვითონ ეს უფლება და გადაეცა შინაგან საქმეთა სამინისტროს მთლიანად კონტროლი ამ რადიაციულ მდგომარეობაზე და რა ვიცი, ნდობა ბევრად ნაკლებია ქართული პოლიციის და რა ვითარება რადიოცეული ფონისა საქართველოში, შეიძლება მიდღემში ვერ გავიგოთ იმ სისტემიდან, რომლისგანაც ვერ ვიგებთ ქუჩაში ნაცემი და დაჭრილი ადამიანი, რომელიც სამოტოფოშია გადაყვანილი და რა მდგომარეობაშია, ის პატიმრებზე რო არაფერი ვთქვათ. ამიტომ ეს დამოკიდებულება ირანთან შეიძლება ძალიან ნეგატიურად განვითარდეს, თუ საბოლოოდ აღმოჩნდება, რომ ირანთან დათბობა სიტუაციის არის მხოლოდ დროებითი პოლიტიკური გრიმასა ჩვენი ხელისუფლების. ირანის სოლიდური ქვეყანაა და რასაკვირველია, ირანთან შედარებით ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხანს ვიკეკლუცოთ საკუთარი მაღალი დემოკრატიული მიღწევებით. მარტო შარშანი 400-მდე ადამიანია სიკვდილით დასჯილი და თუმცა ჩვენთან ლამის იგივე ციფრია ბევრად ნაკლებ ადამიანთან მიმართებაში ჩვენს პენიტენციალურ სისტემაში ბოლო წლებში, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება,
რომ თუ ჩვენ ხელისუფლებას დაემუქრება საფრთხე არჩევნების წაგების, ის რასაკვირველია მზად არის გააყალბოს უსაშველოდ, მაგრამ გაყალბების შემდეგ დაკარგოს ნდობა, ამიტომ ის მზად არის უბრალოდ ამზადებს საკუთარ თავს, შეიძლება სულაც არ უნდა და მოსწონს, მაგრამ იზოლებული იქნება, რომ დაივიწყოს ვაშინგტონის და ბრიუსელის მისამართები და გაიხედ გამოიხედოს მოსკოვისკენ და თეგერანისკენ. ამაზე წაბულს არის, ოღონდ იყოს იმავე სავარძელში, რომელიც დღესაც არის. ძალიან დიდი მადლობა, პოლიტოლოგი სოსოციკარიშვილი იყო ჩვენი სტუმარი.